ბავშვებმა იჩხუბეს ერთმანეთში და მერე შერიგდნენ და ახლა განახებთ ამ შერიგების ვიდეოს, აი ყველაზე მაგარი ვიდეოა, რაც კი მინახავს. აუცილებლად. მიდი ჩაეხუტე. წავიდა, ბალღებო, აბა ერთად ახლა, ერთად. დავით, ხალხო, ახლა გვირაბმა თქვა რომ ერთმანეთზე გაბრაზებულები იქნებით, გაიხსენეთ ღმერთმა რომ ჯვარზე ცვა გვაპატია გასვლა. მეგობრებო, ეს არის სახარების გადაცემის ყველაზე მაღალი დონე. აი მაგალითად ადამიანმა შეიძლება მიიღოს თეოლოგიური განათლება, ის ეს, მაგრამ სრულიად უნარო იყოს სახარების გადაცემაში. იმიტომ რომ აი ეს სახარება მოდის გულიდან, რომელთანაც ღმერთს აქვს კავშირი. ქრისტემ რომ ბავშვი ჩააყენა მოწაფეებს შორის და რო უთხრა რომ ამ ბავშვივით იყავითო, ზუსტად ამაზეა საუბარი. ბევრს აღარ ვილაპარაკებ, ის ვიდეო თვითონ ლაპარაკობს. ბარბარე, მიყვარხარ პატარა ადამიანო და შენს მშობლებს შეუძლიათ იამაყონ. იმიტომ რომ შენ გაქვს ყველაზე მაღალი კატეგორიის ცოდნა. ანუ ადამიანმა შეიძლება განათლება მიიღოს, იკვლიოს ის ეს, მაგრამ აი ეს ცოდნა შეუძლებელია ღმერთის გარეშე. ეს არის მეტა კატეგორიის ცოდნა. შეგეწიოს უფალი იესო ქრისტე, მადლობა სახარების გავრცელებისთვის.